ცუდ ეშევი ყავით. ტყის მხარეს საზარელი არსება გველოდებოდა უზარმაზარი კბილებითა და კლანჭებით. აქ კი აქ უფრო მეტნი იყვნენ. განათება ვუთხარი ნიკუშას, გახსოვს რა რეაქცია ჰქონდა, იქნებ ცოტათი მაინც შეეშინდეთ. ნიკუშამ ფოტოების გადაღება დაიწყო და ხმები მიჩუნდა, მაგრამ კარის მეორე მხარესაც რეიკი გველოდებოდა, ხაფანგში ვიღავით. ეს ის არსება იყო, რომელიც ჭაში დავინახეთ, ალბათ ეს მაღარო როგორღაც ჩვენ ჭას უკავშირდებოდა. ამ დროს ვიღაცის ნაბიჯების ხმაც გავიგონეთ, ვიღაც თავდაჯერებული მოაბიჯებდა ჩვენკენ. აი სად ყოფილხართ, უკვე 4 საათია არსად ჩანხართ, მდინარეზე არიყავით, შემდეგ კი აქ რაღაც ციმციმი დავინახე, რას უღებთ აქ საერთოდ ფოტოებს, აბა სახლში წამოდით. მამა, მამა, აქ რეიკია, ტყეში და შახტაში. მამამ შემოგხედა, ცოტა ხანი გვიყურა და შემდეგ სიცილი დაიწყო. ისევ ამ რეიკზე ლაპარაკობთ, აბა გამომყევით, ბნელა უკვე, კიდევ კარგი ფანარი მაინც წამოვიღე. როგორც კი სახლიდან გამოვედით, მიწამ სანზარი დაიწყო და უზარმაზარ ორმოში ჩავარდით. ჩვენ გარშემო ვერაფერს ხედავდით, მხოლოდ ზემოთ ულამაზესი ცის დანახვა შეგვეძლო. ზევით ამ გზით ვეღარავალთ, გასასვლელი უნდა მოუძებნოთ იმ სახლისკენ, დამხალეთ უკვე. ცოტა ხანი ირგვლივ მიმოვიხედეთ, შემდეგ ფანარი ავანდეთ და მას გავყევით. სიარულის დროს გვესმოდა ვიღაცის ჩურჩულის და ნაბიჯების ხმა. თავიდან მამა არ იმჩნევდა, მაგრამ შემდეგ თვითონაც მიხვდა, რომ ეს არიყო უბრალო ჩვენი ნაბიჯების ექო, ჩვენ უკან ვიღაც მოკვებოდა. ის მოტრიალდა და სურგს უკან გვირაბი გაანათა. სწრაფად გაიქეცით, უკან მოყვებით. როგორც შეგვეძლო სწრაფად გავიქეცით, მოშორებით სინათლე შევამჩნიე, ვიფიქრე რომ გასასვლელი უნდა ყოფილიყო, გარეთ გამოვარდით და მივხვდით რომ მამა თან არ გვახლდა. ის იქ დარჩა იმ არსებებთან. ნიკუშას ბევრი აღარ უფიქრია, ტელეფონი აიღო და 112-ში დარეკა. განაცხადა, რომ გარეული ცხოველი დაგვესხა თავს და მამა ორმოში ჩავარდა, ძველი მაღაროს მახლობლად. დაახლოებით 5 წუთში უკვე პოლიცია ჩვენთან გაჩნდა. გასაოცარია, მაგრამ მამა იპოვეს, მართალია დაჭრილი, მაგრამ ცოცხალი. როგორც ჩანს, ის არსებები იმ ზომისები არ იყვნენ, როგორც ის, რომელიც ტყეში იმალებოდა. მამა გამოჯამრთელების გზაზე იყო, ახლა მას უკვე სჯეროდა ჩვენი, ის ადგილი კი რომელიღაც სახელმწიფო ორგანიზაციამ შემოყვა. ოფიციალურად ამბობენ, რომ იქ ახლა დახურული ნაკრძალია, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით, რომ ეს ასე არ არის.